სოფელ ჯარიაშენის მოსახლეობას მიწების დამუშავების უფლებას რუსი მესაზღვრეები არ აძლევენ. სოფელი ოსურ სოფელ ზემო არცევს ესაზღვრება, სადაც რუსული სამხედრო ბაზაა განთავსებული. ჩვენი კორესპონდენტი მუშაობს ადგილზე, ანა შეპკინა. სატელეფონო ხაზით ისაუბრებს ქრონიკის პირდაპირ ეთერში. ანა, რა ვითარება ამ დროისთვის და გავრცელებული ცნობით ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მოსაზღვრეთ რუსმა მესაზღვრებმა ახალი საზღვარი გავლეს, რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს? რუსი მესაზღვრეები ოკუპირებული ტერიტორიის გაფართოებას აგრძელებენ და სასაზღვრო პერიმეტრის საკითხი კვლავ დავისაგან იხდება. შედეგად სოფელ ჯარიაშენთან საზღვარი 200 მეტრით სიგანეში და 3 კილომეტრით სიგრძეში არის გადმოწეული და რუსი მესაზღვრეების მოქმედების შედეგად სოფლის საკუთრებაში არსებული 30 ჰექტარი მიწის ფართობი შესაძლოა საბოლოოდ დაკარგული აღმოჩნდეს. ვითარება სოფელ ჯარიაშენში გუშინ დაიძაბა, მაშინ როდესაც ადგილობრივმა მოსახლეობამ სასოფლო სამეურნეო ბარათების აღების შემდეგ საკუთნილ ნაკვეთებში სასოფლო სამეურნეო დამუშავების ჩატარება დაიწყო. მიწის დამუშავების დაწყებიდან რამდენიმე საათში მინდორში ორი რუსი მესაზღვრე გამოჩნდა, მათ მოსახლეობას აიძულებდნენ ნაკვეთის დატოვებას. იმ მოტივით თითქოს მათ დაარღვიეს ეგრეთ წოდებული პირობითი საზღვარი და იმყოფებოდნენ რუსეთის ტერიტორიაზე. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ეს ნაკვეთები წლების განმავლობაში იყო სოფლის საკუთრებაში, მოსახლეობამ სცადა წინააღმდეგობის გაწევა და უკვე ამის შემდეგ მესაზღვრეებმა დასახმარებლად დამატებითი ჯგუფი გამოიძახეს. როგორც უკვე აღნიშნეთ, სოფელი ჯარიაშენი ესაზღვრება ოსურ სოფელ არცევს, სადაც რუსული სასაზღვრო ჯარების სამხედრო ბაზაა განთავსებული. დაახლოებით 20 წუთში მინდორში კიდევ 6 შეიარაღებული სამხედრო გამოჩნდა და რუსმა მესაზღვრებმა იარაღის მუქარით აიძულეს ადგილობრივ მოსახლეობა დაეტოვებინათ ნაკვეთი. იყო ასევე მცდელობა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ტექნიკის წაყვანის, თუმცა მოსახლეობა მათ ამის საშუალება არ მისცა. რუსმა მესაზღვრებმა ადგილობრივები გააფრთხილეს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ისინი კიდევ გამოჩნდებოდნენ აღნიშნულ ტერიტორიაზე, მოხდებოდა მათი დაკავება, ცხინვალის იზოლატორში გადაყვანა და მათი დაჯარიმება 500 ლარით. ამის შემდეგ მოსახლეობა უკვე იძულებული გახდა სოფელში დაბრუნებულიყო. დღეს დილით კი მათ დახმარებისთვის მთავრობას მიმართეს. ისინი დამატებითი უსაფრთხოების ზომების მიღებას ითხოვენ და ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ვერ დაამუშავებენ კუთვნილ ნაკვეთებს, ისინი დარჩებიან შემოსავლის გარეშე და იძულებულები გახდებიან სოფელი დატოვონ. ადგილზე ვითარებაში გასარკვევად დილიდან იყვნენ ჩასულები შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის მთავარი სამმართველოს წარმომადგენლები, ასევე შიდა ქართლის გუბერნატორის პირველი მოადგილე და გორის რაიონის მუნიციპალიტეტის გამგებელი. ისინი აცხადებენ, რომ ამ საკითხის შესწავლა უკვე დაწყებულია. საქმის კურსია შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტი და ამ საკითხის მოგვარებაზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს. და აქვე გეტყვით, რომ იმ შემთხვევაში, თუ უახლოეს მომავალში მოსახლეობას არ მიეცემა საშუალება მიწის დამუშავების, ეს საკითხი სავარაუდოდ 16 აპრილს ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების ფარგლებში, მექანიზმის ფარგლებში მორიგ სამუშაო შეხვედრაზე განიხილებოდეს.